აქვს ხელისუფლებას, როდესაც ტირაჟირებას ეწევა ამ კადრებს. ჩვენ თვითონ ვიცით, რომ არ გამოაქვეყნებდნენ კადრებს, შემდეგ ჯერ დიპლომატიურ კორპუსთან, მერე არასამთავრობო ორგანიზაციებთან, მერე ჟურნალისტებთან, მერე რაღაც საუწყებო კომისიასთან, რომელშიც ადგილობრივი თვითმმართველობები შედის, საქართველოს პარლამენტში. პრაქტიკულად ამ ადამიანთა რიცხვი, ვინც ამას ნახულობს, იმდენად არის გაზრდილი, რომ გუშინ რამდენიმე ადამიანმა პირდაპირ სამეგრელოში დამისახელა კაცი, ვინც არის აი ამ კადრებზე აღბეჭდილი. მე ვფიქრობ, თუ ეს არის პოლიტიკური მიზანი, ეს არის ძალიან ძიმე შეცდომა ხელისუფლების მხრიდან. ფსევდონაცემის 9 წლის მართველობის პერიოდში, უბრალოდ ძალადობის პერიოდში, რაღა უბედურება არ გადაიტანა ჩვენმა ხალხმა. დამისახელეთ ერთი სფერო მაინც, რომელიც არ იყოს კატასტროფულ ვითარებაში. ეს ძიმე მემკვიდრეობა ჩვენ გვერდო, ხო? ეკონომიკა განადგურებული. 100,000-ობით ადამიანი უცხოეთში მონორის შრომისათვის გადაგებ